შოპინგი იწყება, მაგრამ ჯერუნი შევჭამო. ოღონდ ის თულ დამოვიწყე, რისთვის შემოვიდი? მე მგონი რომ ყველაფერს ვიყიდი. 250 ლარად ყველაფერს ვერიყიდი. ფეხსაც ვერ მიყიდი და შარვალი. ნუ კამარის თუფული დაგჭა. კამარი აჩენ გაწყიდა, მე რამდენი ცევენდე ისჭა. ოღონდ შოკოლადის არის, ხო ძალიან მიყვარს მეც. პირველი არა გინდა, არ ნემცეცდება თან, აბა შენ არ ეფახლავთ ხორვილ მაღაზიებში. წამოი მაღაზიაში შევიდეთ. რომელს შემეუბნიო? აი კონსულტანტებს რო 15 წელს ჯასტინ ბიბერი ვითაქთ მეبي. გამარჯობა, დახმარება ხარ გჭირდებათ? ვაა, არა არა მადლობა. თეკლე განზი შარვალი არ იყიდო ეხლა. არა ბანზი არ არის, ბიჭები წვდილობენ ხოლმე და გოგოები. ცოტა შორი ჯასტინ ბიბერსაც რა ესეთი ახლა ხანს. ხო, როგორი დამხვევა. თეკ მე მგონი ჯასტინ ბიბერის ხათით უნდა იყიდო ეგ შარვალი. რა? აუ, ძალიან დიდი პოტიში, მაგრამ თქვენი ხათით ნამდვილად ვერ ვიყიდი ამ შარვალს. ჩემი ხათრით ვერ მივხვდი? არა, ხუმრობ, ესეთი იუმორი აქვს უბრალოდ. თეკლე წინა მაღაზიაში შედი ეხლა. დომელში? აი, რენი რატარგარიანი როა კონსულტანტად. გამარჯობა, დახმარება, თუ დაგჭირდეთ, მითხარით, კარგით? დიახ, მაი კუინ. ნაიჯოთ მასის თეკლა. გამოდი, ბიჭების სექცია. მოგვიტევით. მე მგონი კაი რაღაცები აღარჩევინე, ხო? ძალიან მოგიხდა. კიკი ძალიან მოყოფილები ვართ, მადლობა. და ეს 7 days-ში ჩემგან საჩუქრად როგორც 7 სამეფოს კანონი ერთ დედოფალს. აუ, რა მაგარი მორთფილია. დე, ერთ სერიოს უყურებ კიდე. უყურე ხო? კარიც გააღებარე. თუ ის უძღები შვილი დაბრუნდა, უთხარი რომ არ შემოვიდეს, თორე მივაკლავ კედელზე. ვაუ, მარიკო, შენ გაიჩიტე, როგორ ახარ? საითი ანესთესია? ე, ტიკო, ოღონდ არ არის ანესთესია სახში. ჩაფერში გამწესა დედა მერჩი კუშით. რატო? რამე მიქარა? დედა საჩუქა დაბადების წღაზე პამპერსი და აი მე რა გიჟი გოგოა. წავალ მაშინ მე, კაი? კაი. Кто это была? Ара Анастасияс подруга. Мисе ჩამოხვედი საქართველოსში და დაიწყე ნენელა ქართულის გახსენებაც. კი, მაგრამ დახმარება. მე რა დაგეხმარები ლაპარაკის მეტი რა ვიცი? კარგი. იცი ძალიან გემრიელი ეს ღვერი. დი, ვაშოსთან არ ხუჭერ ნუ მიდეკავ. რამდენხანში წამოხვალ? არ ვიცი, ახლა მივედით მედალიზი. დავშებო, აბა რა შეჭამთრით გაგიმასპინძლით. კარტოფილი შეგვიწვიდე, სამივეს გვიყარს და მაგას შევჭამთ. ბევრი კარტოფილი ჭამა ყუჩის შეკვრას იწევს, დედა ჩემმა ასე მითხრა. მე მგონი დედაშენ შეზარებოდა შენ თვითონ კარტოფილი შეეწვა და მაგიტო გითხრა მასე. დედა ჩემი მაგარ კარტოფილს წოს, სუდაბრაწულებია ხოლმე და კიდე წემალი გააკეთა გუშინ. ამას არაფერი აინტერესებს, მარტო ჭამა. ბავშვებო, თქვი რა გაინტერესებთ, ეს რით დავაინტერესო? მე ხატვა მაინტერესებს. დედა ჩემს კიდე არ დავყავ, ამიტომ ხოლმე ინტერესით შემოიფარგლები. ამას ეგეც არ აინტერესებს, მარტო ჭამა, ტელეფონი ეს. არც ამას და არც თავის დას, ნუ ახლა ის 22 წლის არის. მაგრამ დედა შეგიძლიათ რომ ნოვატორის საიტი ნახოთ, მანდარი ბევრი კარგი რაღაცა. მეც ვისწავლე და ძალიან მომეწონა. რეგისტრაციები დაწყებულია უკვე. ზაფხულში მაინც დამასვენეთ. დე ძალიან ხშია შეგვიწვი. ვასვენი დისპაზლი მოიტანე ავაწყოთ. ხო. ომარი კომანდრატი ისე? აუ, აბა სად იქნები? ტონი შეცვალე შენ. ვარ მოდივას ჯერ. აბა ინტერესებს მალე წა. ტუნი გამიბურღა დედა ჩემ. ხო, ისეთი შავშენ ტელეფონს ვერ გავიგე. ორა კიდე. ამოხვალ მალე ვარ და აღამოთ მას. აი. ასეთი პაზლი აქვს ჩემი ძაშულს. ოღონდ იმას 300 ფიგურა ქონდა 4 საათში ავაწყეთ, მაგრამ მე მეც რა მოხდა და სულ დაგვეშალა. აუ, ასო წყალი საძავლიო, უკეთე ცხვირში აქტიკი. სამზარეულოში ხარ და დედა ჩემს უთხარი იქ იქნება. მაგრამ ეს წყალი მინდა. რამე მითხარი შვილო? აი აბა როგორ ახარ, თამო, როგორ არის ჩვენი თონე, გოგო? ხო ამუშაობა. არი გოგო, მაგრამ არ არის, გავწყდი წელში. ახალ წლებში ნახე, ეხლა შენ არი გირო და გიდგება. მე მერისთვის ვარ, გოგო, ვარ. ჩამოვალ და მოგეხმარები ამ დღეებში. თან საახალ წორიგებში ყველაზე კარგ ჯორებს ვიგებთ ხოლმე მთელი უბანი რო ჩამოვდის. ჩამოჯექი მანდა მიდი. სანამ ამოვა ის ცუმი, ყავას მოვასწრებთ. სადმე მიდიხარ? რა ვიცი, მე ქსაჩუქრების მაღაზიაში გავივლით ხო? ნახლობაში ხო ვარ დაბადებული კლარაშვილი შვილის და კლარაშ გოგოს ორსულობის ამბავი ხო აქ გავიგეთ მაშინ საახალწლო პურის რიგში შარშან.
უი გოგო, მაგათ კი უწევთ უკვე ნათლობა. ინგა საახალწლო აქციაზე არ მოვიფიქროთ რამე. აი მე მაღაზიო ფიქრობდით ამო წუხელის და როვიან გარიშე, მოდი 800 პლუს 1 გავაკეთოთ, ჰა? თორე წავალ ზარალზე, ყოველ მეორე და მე 3%-ით ერთი უფასო პური ვაძლიე ხალხს. ოჰ, ლალი, რა ვახარ, ლალი? სადაიკარგე, გოგო? ზდრასტი გოგოებო, რა ვიცი, დავრბივარ საქმეებზე, თონეს ხსნით, ხო იცით, ახალი წლების მერე, ხო აგერ გვერდზე გარაშ დაქირავებენ თხელაძეები და უნდა ვიქირაო. აა, თონეს ხსნით ესე იგი, ხო? წარმატებები ჩემო კარგო, აბა თქვენ იცით, კარგად. და სანამ გახსნათ, თორეს გაეყოლებინა ერთი ორი პური ხო შეიძლებოდა. არა ერთი კრიჟანი რო იტყვიან, რომ შევა უკანიღურება. ჩემებთანაც ჩავალ ბურში, მარას ვიზავ. შეხედე კიდე ლალი მოდის. რა ხდება ლალი გოგო, რა შეწუხებული სახე გაქვს? გასაკლეჯათ მინდა ეს თხელაძეები რა. ვეღარ მოგაქირავებ გარაში, ქირავა უკვე კარგ ფასად დღეს ვიღაცამო და გასწრო. დედა რას ამბობ გოგო? კაი შენ მაღაზი არ იჯავრო კაცო, ეგ არ იქნება, სხვა იქნება. კაი, მიდი ლალი, მიდი. სხვა მიქირავა კი. მე ვიქირავე გოგო, თონეების მაგნატმა. აუ ზუგჩენ გონია ხომ რომ მაგარი უშნო ვარ. უშნო რატო ხარ ახლა ვერ გავიგებ? დედა კარგი ყავს და мама შენიც არ იყო ახლა, შეუხედავი კაცი. თეკლე გურგინიძე ჩამინა მიიღა Facebook პოსტით. თავის მოვლა რა გეკეთა ზოგიერთებისთვისო. ჯა მაღლა რომ მოვარო. ხოლე ძალიან მაგარი რაღაცა მოიფიქრე ახლა. ტიკო დიღმ შინა გამომგვე. სილამაზის ცენტრში. რომელში და DMS-ში? ჩაიწვი. და მან რომ მიხვალ რას გაიკეთებ? ტატუ არ გაიკეთო, იცოდე ქალბატონო. ჩამოძერია გერ. სახე, ფჩრილი, თმა, მაკიაჟი, ყველაფერი. ფლაც სხვა ადამიანი ნუ დაბრუნდები ახლა. ან ისე გიჯობია სხვა დაბრუნდე. მოგესალმებით, ჩაწერილი ბრძანდებით ჩვენთან. დიახ, ანესთესია ზედგენიძე. დედა თამუნა, რა კარგი ამბავი მითხარი ახლა, ჰა? კარგი, ჩემო კარგო, ხვალიდან მანდვარ. კარგი. ჯეშად მიდიხარ ხვალ? ქვემო ჩვენთან მაღაზიაში ჭირდებოდათ კიდე ერთი გამყიდველი, ხო და მე ვიწყებ ხვალმან მუშაობას. ეთქვი? შევა. მაღაზიაში გეტი შენს ძაღარ გვაქვს ვაფშე. იმიტომ ჯეჩემა დაიწყო მე მუშაობა. აუ, ჯეშახ შეღარ იქნები ხოლმე? მაშინდელი უთო გადამწეს პეჩენია. ასე თუ გაგძლდა პეჩენია კი არა პურის აღარ გადაგწდება ყელში. დავიხოცებით მშივრები. მაგრამ მოკვდებით? და მეტი რა გავნა მოკვდე? პანიკა დავთვი. რესეკეთიფ. რა ქნა კაცო, ცხელია. მე დაპირდებით ჩაინიკი და როსო, დაელოდე და გაცივდება. ხო, დაელოდე, რა კარგია. თქვენ რო გელოდეთ ცხაცხათო, ეგეც საკმარისია. ეხლა გადაგიქცევ მაგ შეიციცოდე. ნერვებზე მიртყავს. კარგი ხო. და ვერაფერი გამიკეთებია ჩემ სახში რა. არა, როგორ გიკეთდება? ვინაპილაცოსებ და დილით რომ ეძინა? არა, მტვერში ამოვიგუდა ველიდან თავს რა. წაბედი ერთ ჩემო თახში აღარა მაქვს შენი ნერვები, აღარც ჩაიმინდა და არაფერი. გოგოებო, როგორ არნიეტა ის თქვენი კლასელი? მანქანა რო დაეჯახა გუშინ. აუ ძანძიმეთ არის თულმე. ძალიან გიფსოკარდოში ყავს ჩასმული ისია და ჩვენ ჭხილი. დედა საწყალი ბავშვი. განა რა დააშავა, რომ ესეთი რაღაცა დაემართა. დააშავა. თენ ძალიან ბიური. ჩამოგიდი თუ გინდა ალფავიტის მიხედვით. აუ ანასტასია, ნულა პარაკოფ ეგრე რა ცოდოა. ინგა დედა, უნდა გავიდეთ ჩვენ მოსანახულებლად საავადმ მყოფში და მალე მოვალთ. ნუნუ კადეიდა გამარჯობა. როგორ არის თეკლა? რა კაი გოგოები ხართ, რომ მოხვედით შვილო, რა ვიცი, აი, პალატაში ეძინავს ჯერ. თიკო,
ეხლა უკვირდები არ არის ეს ცუდი ქალი ისვის და იმსკავს ესეთი უჯიშო. გოგო მაგის დროა ეხლა. თუ ძინავს გავალთ მაშინ ჩვენ კარგით. მამუკალობიანზე ჩადირა ქვემოთ მე დილიდან არ მიჯამი არაფერი. კარგით შვილო, კარგით, აუცილებლად ვეტყვი რომ იყავით მოსულები. არა ნუ ეტყვით. ეგრე აჯობებს მისივე ჯანმრთელობისთვის. რუსული ლაპარაკი რატომ ესმის? რუსეთის პირველ ნახსენ უსმენ საინფორმაციოს გაჩვენდე. საინფორმაციო თუ გინდა მან რატო უყურებ? ტყუილებს რო იძახიან. არაფერი ტყუილი არ არის, უკრაინაში ომი არ არის, მაგერ იძახიან. ქართული ტელევიზიები გონებენ რაღაცებს. აუ ტვინში ცეცხლი ჩამეკცევა ეხლა. ინგა გამოუთე რა ტელევიზორი. კაი დედა მართ რაღაცა მარაზმს უყურებ რა, რამე სხვა ჩართე კაცო გასართობი. გასართობიან პატრიოტული. ძალიანაც პატრიოტული რასაც უყურებ, მომასწრინეთ ეხლა ინცოდე. რუსულ არხებს უყურებ და რანაირი პატრიოტი ხარ ნეტა. ხო აბა შენ ხარ პატრიოტი, კაცო რა აღლაჭუნებ 24 საათი. დიახ გახლავართ. გუშინ მე ეთიკობდა თეკლა მოკრიბეთ პარკში ტურისტების დაყრილი ნაგავი. თეკლას ყველაზე ცუდი შეხვდა სხვათა შორის. ძაღლის გურგლები. ეგ თეკლა ძალიან მაგარი ყავთ რა. დი მე შეიძლება ვიყო პატრიოტი? შეიძლება კი არა უნდა იყო, მარიკო, რა თქვია, ყველანი უნდა ვიყოთ. დიახ, ანუ გაითიშება, ხო? კარგით, კარგით, მადლობა. ინგა გაიტიშო შვილო, რუსული არხები აღარ აჩვენებს. ვაიმე, რას ამბობ, დედა როგორ მეწყინა. არაუშავს ხო ხდება ხოლმე რას ვიზავთ. რას უყურო ეხლა რა არის ესა? სოფლის მეურნეობის არხი. უი, ძროხებზე გადაცემა გაჩვენეთ, ესეც მაინტერესებს. ძროხები? აუ კაკაო მომინდა ბრუსტა. ბებო დალევ შენს. ინგა ორი კაკაო თუ შეიძლება გეთაყვა. აუ დე, ჩირიდა შევჭამო შეიძლება? აი მანდდევს და შეჭამე. აუ მე შევჭამ მაგას. მაგილა მეუესება. თითი არ დააკარო მაგას ხალბატონო, სუფრისთვისაა. დე იგი რატო ჭამს? ნუ გამოეჯიბრე, ბავშვია. უზდელი ხარიცი? აა ხელებს მოგამტრევე ხა. ანასტასია, რა იყო მოკვდი? ბავშვია. ტუალეტი ვინ დატოვა ჩაურეცხავი. გეტყოდი. მერე ბავშვია. დე ბავშვი როგორი ბადება? ვაიმე ამის დრო იყო ეხლა. როგორი ბადება მომარიგო და პოულობენ კომოსტოში მშობლები ბავშვებს და მიყავთ მერე სახლში. ბაზაში რო გამყიდვებს უთხარი უარგისი კომოსტოებიაო. ესე იგი, მაშინ უარგისი ბავშვები იყვნენ? ხო, კარგად უნდა არჩე, თორე შეიძლება რომ უარგისით შეგხვდეს. ამარიკო მეკითხი გინდა? ბავშვი რო გაჩდეს, მაგისთვის საჭიროა რომ ხალი და კაცი. აბა მზიაბებო მოვიდა, შევეგებოთ ყველა. შევეგებოთ ყველა. გამართვეს ამოდი, ინგა ისეთი კომპოსტა მოგიტანა შვილო, რომ გაგიჟდები, გაგიჟდები. რა? ბებო იცი ახლა ძამიკვან დაიკო რომ ეყოლება? რა? ინგა. რა უბედურება, ესე იგი გრამი შაქარი აღარ არის მაღაზიაში რა. იცი ბევრი ვინ წაიღო? ლიაროა შენი მეზობელი. 20 კილო ამაწონინა. არა, თამუნა ექსუ ეგრე ზიდავს მაღაზიიდან რა მეშოკებით. იმდენ რაღაცა საცხობს სახლში რა. გამარჯობა გითაყვა. იცი პური თუ შეიძლება? ანასტასია, გამოვატანე მე მომარიგოს დილით პური და რა იყო, შეჭამეთ უკვე? ჩვენ არა. მაგრამ შედერბეს თორე ძაღლია, მაგენ კი. არა, დავდურა ბავშვი არა. აჰა, წაიღე და იმყოფინეთ ახლა საღამომდე, კრიზისია. როგორ უნდა შეგიჭამოს საღმა პური, ჰა? დედა რა кай გოგო ყავს ინგა? არა თხოვებ. გოგო 17 წლის არის ჯერ, მაგრამ ისეთია რომ არანდარ გამტაცებს სახლიდან ნამდვილად. ანასტასია, მოიტანე პური. დაგჭრის. მაგალია პესნიძეგი ყოფილა. როგორ უნდა უყიდულობდე ჩემი მათემატიკის მასწავლებლის აზრით საჭმელებს?
ისა უკაცრავად ესკევი რა ღირს. ესკევი, ეხა ვეგეთქვი, ესკევი ღირს 4.5 5.7 გამრავლებული 3.5 kx+ 4- 64.5 + 46 cx+ 75 c აყვანილი კვადრატში მინუს პლუს კვადრატული 25-დან 5.7 შეფარდებული ამ ფიონ კევის კოსინუსა და სინუსის ნამრავლი შეფარდებული ტანგენსის კვადრატზე და ყველაფერი შეფარდებული ფესვი კოსინუსა და სინუსის ნამრავლი შეფარდებული ტანგენსზე და ყველაფერი აყვანილი ფესვი და ეს ნამრავლები 75.76-ზე 70 თეთრი მაკლდება რა. Так. Кай, аба Лука. Митхари, аба რა წეგრი წაიკითხე ამ ზაფხულს? არი ლაპარაკო. ბატონო, გაიქეცი. შვილო, შენ საღონებაზე ხარ, ვერ გამიგი რა. მას თქვენა მითხარით რა წეგნები წაიკითხეო და არი ლაპარაკო, გაიქეცი. აა, უი. კაი, აბა კიდე თუ წაიკითხე რამე წეგნი. ო, მას ტუალეტში მინდა. აი მე სადამ ზარი არ დაერეკება, ფეხს ვერ გაადგავ კლასიდან. მაღაზე მაშინა გეზრუნდა დასვენება რო იყო და რო დარბოდი დერეფაში დებილი. აუ მას ტუალეტში მინდა. ისა კი ბარა ვერ გავიგე რას მეღადავები აქ. ხა ნორმალურად მოიქეცი ცოტა თორე. დირექტორის კაბინეტი არ აქვს. ფეხები არ მომჭამო. ვაი მანდატორი მოიყვანე თუ შეიძლება. მას ფეხები არ მომჭამო. ეხსენი ერთი ამეხსენი ამხელა ბიჭი ხარ და მასწავლებს ატო აყენებს შევატყობენ. მე ქალი არ ვიყო, შენ თუ ცხვირი და ძმარი არ გადენინო რა. აი მივიდეთ მარტო საქმე. დიახ, შუაში ვერ ვიგავიგე, მასწავლებმა მიკითხა რომ რა ქვია, რა წეგნები წაიკითხო და უთხა რა წეგნები წავიკითხე და მაღაზია გაბრაზდა. რა წეგნები წაიკითხე კი მარა ეგეთ რომ გააგიჟე ქალი. ხო არ გავს. რა თქვი? მოდი შენი წიგნია ჩოლებრივი ხო არ გავს რა. მოკლედ გავექანი iPhone 14 სასაღებად. ლუკა მაიღო თავისი საჩუქარი, რომელსაც ახლა სახში მივად გავაკეთეთ ამ unboxing-ს აუცილებლად და განახერხეთ. მოკლედ ხა ხო დაგიბრუნდით ჩემი iPhone 14-ით. ხო და მოკლედ, ანუ ვაფშე არაფერი არ შეჭს, არ ვიცით, ჩიგი რაფერი ტელეფონი დევს და ახლა ვაკეთეთ unboxing-ს. თანახი და ახლა ჩემი username-ი რა, მაგალითად. დავიწყოთ. დავხსენით მოკლედ ხა ხო? 3 2 1 არ უე. ყოველზე დაფით. და სვიტერი მოყვა. ეს რა იყო? ამ გასაგებია. და როგორი გიბრუნდებით ამ ბუითთან ზუსტად მაგ? აი. ჩემი საყვარელი ფერია. ძალიან დიდი მადლობა Facebook, მართლა ჩემი საყვარელი ფერია, საიდან გამოიცანით არ ვიცი. ე, ჩემი თავი ჩას და თანახე სულ რამდენი ჩემი თავი ჩას? ეხა იტურჩება ყველა აპლიკაცია, iCloud-ი გადავიტანე. მოკლედ აი ძალიან მაგარია. სამთვრაზე აწიეთ რომელიმე ხელი. 1 2 3. 1 და 5-ამდე აწიეთ მარჯვენა ხელი სამთვრაზე. 1 2 3. დატრიალდით მარჯვნივან მარცხნივ. ერთ-ერთ ფეხზე დაბალანსდით. ადგილზე იცეკვეთ. რაღაც ციფრის მოძრაობები გააკეთეთ. 1-დან 10-მდე რამე ციფრი თქვით სამთვრაზე? 1 2 3. დაასახელით რამე სპორტი. 1 2 3. ფეხბურთი. კიდე რა? სამთვრაში დაასახლეთ რამე საჭმელი. 1 2 3. ვაშლი. სხვა ვაშლი ხო? შენო 10-დან 9 დაერთო. რა? 10-დან 9. აა გამარჯობა, სკოლის ეკიმებიზანდებით ხო? დიახ. ამ ბოლო დღეებში რაღაც ჭვის, ესე იგი ფილტვები მткиვა, ხან თაბრუს ხება მაქვს, რავი სიცხეც მაქვს. რავი და აი სახსრები მткиვა ხომ მე ძალი, აი ძლივს დავჯიო, ლოგინიდან ძლივს ვკები რა. ხო, მადო, პრივეტ. აი ყურები მткиვა და აი თვალებში მიბინდება სავით რა. ხო. აი ხო გოგო, პაკა გადმოგირიკავე ხოლმე. იცი რა არის, მე ვფიქრობ, ეს არის გადაღლილობის ბრალი. გადაღლილობის და რავი, რამე წამას ვერ დამიდიშნავთ. იცი რა არის, 1-2 ჭიქა წყალი დალი და გაგივლით, ხო? ხო, აი მიდი, მიდი. ხო, გოგო, პრივეტ. არ იცი მემეძახი? მემეძახი. არა, მემეძახი, ხო? არა, იცი რა, მაინც გადავამოწმე რომ მემეძახდი. ან მემეძახი, ხო? მე, მემეძახი. არა, ხო, არა, იქნებ სხვა ლუკას ეძახი, მე რა ვიცი, ან მემეძახი. არა, ხო, იცი რა, აუ ორ წელს მირეკავენ რა. ალო. ხო, არა. ხო.
სკოლიდან დაღლილი მოხვედი და ძალიან ხშია, მაგრამ არ იცი რა ჭამბოან საჭმის გაკეთება გეზარება? არი ნერვიულ თადგანს მეგასტავლის ნექის მომზადება სულ რაღაც 15 წამში. რა თქმა უნდა, ორიონის ჩოკოპაის გამოყენებით. ჩოკოპაები უბრალოდ უნდა გავხსნა და შევდგეთ მიკროღუმბაში 15 წამის განმავლობაში. და სულ ესაა. ადა გავწყეთ კომენტარებში და მიწერეთ რომელია თქვენი საყვარელი ჩოკოპაის გემო.